გამარჯობა ხალხო, მოგესალმებით ყველას. დღეს ისე და ისე პესის ჩელენჯი გვექნება, რა თქმა უნდა. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ და ზარზღელა კი გააქტიურეთ. ნუ ცოტა შემაგვიანდა ვიდეოს დადება, მაგრამ არა უშავს. ესე იგი, დღეს ჩვენ გვექნება ესეთი ჩელენჯი, მხოლოდ და მხოლოდ მცველებით ვითამაშებთ და ნახოთ აბა მოვიგებთ თუ არა ამ შეხვედრას და შევასრულებთ არა ჩვენ ჩელენჯს. ნუ მოკლედ გუნდი აწყობილი მყავს, როგორც ხედავთ. ნუ 90 რეიტინგს არ უნდა გადაცდნენ, ხო, 11 დაცვა სამწუხაროდ არ მყავს და ოლივერ კანი იქნება კარებში. აი შეგახედებთ მაინც, რომ დაიჯეროთ. დელიხტს დავაყენებდი, მაგრამ ორი დელიხტი ერთ გუნდში ვერ იქნება. ხო და ამიტომ მეტი მცველი არ მყავს და ნუ მოკლედ ოლივერ კანი იყოს, კარგი ჯანდაბას იყოს. ოკეი, შევინახოთ და წავიდე ტრადიციულა, რა თქმა უნდა, სუპერსტარში ვითამაშებთ. აქ Facebook-ზე ჯანდაბა ერთი ამბებია. კაი, სუპერსტარს ავირჩევ დიდი ხანი რა დავაჭერ, მოკლედ თქვენს რომ დაინახოთ და რუმინეთს ვეთამაშებით, ნახოთ აბა მოუგებთ თუ არა. ფორმაში ხო ხართ? უუ, შენ შემოგევლე, ნუ შეცვლა არ შემიძლია, როგორც იცით. ოკეი, აი ესე რო გავაკეთო, მაგრამ არა, 96-ზე ადის, თვითონ, ნუ იყოს ესე. 90 რეიტინგი არის, მაგრამ 90 ზემოთ გულისხმობ მესას და ანუ 90 რეიტინგი ზემოთ არ უნდა წავიდეს. რომელიმე ფეხბურთელის რეიტინგი ოვერალი მოკლედ. ნუ ოლივერ კანის ახლა ეს გვეპატიება, იმიტომ რომ მეტი დაცვა სამწუხაროდ არ მყავდა, თორემ რა ზია ბაზარი ჩავაყენებდი აუცილებლად. კარგი, მოკლედ დავიწყოთ და შეუბეროთ რა რუმინეთი და ჩემი გუნდი. იმედია შევასრულოთ, ცოტა გამიჭirdება სავით, ნახოთ, მაგრამ იმედი მაქვს. გავათამაშეთ ბურთი, გავათამაშეთ სუპერსტარ რომელიმე ბურთი და დაიწყოთ თამაში. ნუ აქ წამოვინე, მაგრამ ჩაუჭერეთ ბურთი, წავედი ჩვენ შეტევაში, მიდი რა, არა, სამწუხაროდ დავკარგეთ ბურთი და ახლა წამოვინენ რუმინელები. ოკეი, მარჯვენა ფლანგიდან გვიტევენ და საჯარიმო შე არ შემიყვანთ. კარგია, აქ რაღაც ხელი რატო გაიწვით ინამ საჯმა, არ ვიცი, მაგრამ ჩააწოდეს და გამოვიტანეთ ბურთი მშვენიერი. გრძელდება მაინც რუმინელების შეტევა გრძელდება ისევ. გადაათამაშეს ბურთი, კარგია, აქ ვარანი კარგად ითამაშა და წამოვიდეთ, მოდი ბარემ ჩვენს გავუყოლოთ აგერ ბეკენბაუერს, ისევ კარლოსი, რა თქმა უნდა, ისევ ბეკენბაუერი, აქეთ ვარანი. აუ არა, თამაშგარეო. კარგი რა. ნუ თამაშგარე დაფიქსირდა სამწუხაროდ. არა უშავს, ნუ ცუდა დავიწყეთ, ხო, ვერ ვიტყვით, რაღაცა მომენტებისნაირად იქნებოდა, მაგრამ მომენტების მაგვარი რაღაც იქნებოდა უფრო სწორედ, მაგრამ ნუ არ დაგვაცდა და აქ ბეკენამ რა კარგად წაართვა, მაგრამ მაინც დაიბრუნეს რუმინელებმა ბურთი, უკან გაათამაშეს. და ნუ რა თქმა უნდა მეკარე, არა, პასი მისცა, მე მეგონა მოისვრიდა წინ და აქ ვაიმე ღმერთო დიდებულო, როგორ ეცადა რომ გადაეკიდა, მაგრამ გამოვიტანეთ. ისევ შემოვიდნენ აქ საჯარიმოში და ბრთხილად უნდა ვიყოთ. მიდი ასპილი გვედა, წაართვი. ვაიმე, გადაორჩით. ეს კარგი მომენტი იყო, ნახდათ? კარგი მომენტი იყო. გაგვიმართლა უფრო სწორედ და მოდი ბარემ აქ გავათამაშოთ. იმიტომ რომ ვერ ჩავაწოდე, ვერ გავრისკავ, ანუ თავურებში ძალიან ბევრი არ არის კარგი. და ამიტომ ჯობია რომ ესე გავათამაშოთ და კიელინი მიდი გთხოვ პასი. კარგია, მშვენიერი პასი გავუყოლოთ, მოდი კიელინის ბარემ. გავუყოლოთ კიელინს და წამოვიდეთ ახლა შეტევაში. ფეიქ შოთი, ისე უკან დაუბრუნოთ. ანუ სერხიო რამოსი არნოლდი მეტი ბოდიში და აქ ჩაგვიჭერეს და წამოვიდნენ შეტევაში. კი ბატონო, წამოვიდნენ ვრთხილად. კარგია, ვარანი ადგილზეა. ტრენტ ალექსანდრ არნოლდი, აუ აქ რა პასი გააკეთა, ხო არ გადაობ. და ასპილი უკვე და ნუ გამოიტანა მშვენიერი. ნუ კულიბალი მშვენიერ ფორმაშია, როგორც წინა ვიდეოში იყო ისე, ანუ არა, იმ დროს ფორმაში არ იყო, მაგრამ მაინც გავატანინე გოლი. ხო და ხო, სასტავს აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, 50 ლაიქს გადავცდეთ, 90-ს თუ არა, 50 ლაიქს გადავცდეთ. წინა ვიდეოებს რო ვდევდი, 90 ლაიქს ცდებოდა ხოლმე და ახლა 50 ლაიქს თავისუფლად წესი და რეგით უნდა გადავცდეთ. ოკეი, აქ ოლივერ კანს დაუბრუნეთ. ოლივერ კანმა ისევ პასი მისცა დეივისმა. კიელინი დაინახა, კიელინი წამოვიდეთ და სერხიო რამოსი წავედით. აი აქ ჩკავუყოლოთ ბეკენა. რა კარგად შევუყოლე კარლოსი და რაიღო, რა მოხსნა მეკარემ, რა შანსი გქონდა, ხო არ გადაო. შეხედეთ აი აქ უბრალოდ ნახეთ რა კარგად გავუყოლე და კარლოსმა, ანუ თლად ისე კარგადაც ვერ დაარტყა კი არა, კარგად დაარტყა უფრო სწორედ, პროსტა იმან მეკარემ მოუხსნა. მოდი ჩავჭრათ ბარემ,
დავაი ჩავჭრათ. ვერ ჩავჭრი, მაგრამ კაი, მაინც იყოს. აჰა. ოპა, არა, ნუ. ასბილი გვედა აქ უკან დაუბრუნდ კანს, კანმა აიღო ხელში და სერხიო რამოსი და დასრულდა პირველი ტაიმი, დასრულდა. ვაიმე, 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 ფეისბუქი და რამდენი შეტყობინება მომდის. პირველი ტაიმი დასრულდა და დავიწყოთ ბარემ, მოდი, მეორე ტაიმი. გავათამაშეთ და იმედი მაქვს მეორე ტაიმში მაინც გავიტანთ გოლს. აქ პირველივე შეტევაში წამოვედით, ბეკენა ნახეთ რა კარგად მოდის და აქ ფეიქ შოთი ვითომ კულიბალი გავუყოლოთ არნოლდი და არტყი ვაიმე. ოკეი, აქ გამოიტანეს კი არა და დელიხტი ბურთით დავარტყათ, მოდი დავარტყათ, მაგრამ ნუ პირდაპირ მეკარეს ჩაუგდო ხელებში. ბრავო დელიხტ, უბრალოდ ბრავო. ალექსანდრ არნოლდი და აქ რა კარგი იყო კარლოსი, ბრავო. მოდი უკან გავუკეთოთ პასი დელიხტი, წამოვედით, აბა წამოვედით, აბა შანსი მოგვეცა, შანსი მოგვეცა. მოდი ჩავაწოდოთ, მოდი აჰ ჩავაწოდოთ, მოდი კარლოსი. არა, ღმერთო, არ გამოგვიდა დარტყმა, არ გამოგვიდა დარტყმა და რუმინელებს უნდა და წამოსვლა შედევაში, მაგრამ არ ვაცადე და ფუი არნოლდის შორიდან დარტყმა, მაგრამ აიღო მეკარემ ხელში ბურთი. так сейчас дома даушес рагац бунчи ეს суперსტარია თუ ბიგინერია, რას თამაშობ, როგორ თამაშობ ენტივები, მაგრამ გავით ვითვალისწინებ მაგასაც რომ რუმინელები არიან. გადავუკიდოთ ბარე, მოდი მოდი დარტყმა 1-0 არის, არის რობერტო კარლოსი, ბრავო, გატანილი გოლის ავტორი. ну აქ კი გადავკიდეთ, მაგრამ არა უშავს, მაგრამ ანუ ვინ გჩივს ახლა თავარია ონლაინ მატჩი რაღაცა. მეგობარს რო ეთამაშები ინდროს არ გადაკიდა, თორე აა კაცო, აა გადაკიდე რამდენიც გინდა. ბრავო, ბრავო. პირ გაიხსნა ანგარიში 1-0 რობერტო კარლოსი, გატანილი გოლის ავტორი. შეხედეთ აი აქ რა კარგად ჩაუგდო, გადაუკიდა უფრო სწორედ და რობერტო კარლოსმა შეხედეთ მარჯვენათი კერდა, მარჯვენა, ხო, მარჯვენა დაარტყა ისე. ხო. მარცხენა და მარჯვენა ნუ გერევა გოგა. მარჯვენათი დაარტყა. მშვენიერი, მშვენიერი. რობერტო კარლოსი მემარცხენე იყო, ხო? კი, მემარცხენე იყო და მარჯვენათი მშვენივრა დაარტყა, მინდა გითხრათ. ну ехла икидан гавითვალისწინოთ რომ ბაბუა ჩემიც გაიტანდა, მაგრამ აქ წამოვიდა შეტევაში და გადაურჩი და ღმერთო დიდებულო ფეისბუქზე რა ხდა, ანუ პოსტი დავდე რა ახალი იმაზე, რა ქვია მაგას, პეს მობაილის ოფიციალურ ფეისბუქ ჯგუფში, ხო, და ამიტომ მოდის რა კომენტარები მე მაპატიეთ. კარგი, და აქ ცოტა ცოტა მოდი გავუძლოთ, მაგრამ 74-მე წუთია, რაღა დარჩა, რაღა დარჩა, ლიჟბი გოლი არ გავატანინოთ ამათ. და კარგად, კარგად, კარგი იყო დელიხთი. კარგი, კარგად აეფარა ბურთს, ესე რომ ვთქვათ. და აქ ჩააწოდეს, მაგრამ ეს ჩაწოდებას რავი არ გავდა, უფრო დარტყმას გავდა, იმიტომ რომ პირდაპირ კარში წავიდა. ოკეი, კაი, პირდაპირ გადავუგდო და ცოტაც, ცოტაც დაგვშა, ცოტაც დაგვშა და გამარჯობა ჩვენ ხელთ არის. აქ უკან მცველებმა დაუბრუნეს მეკარეს, დაუბრუნეს მეკარემ კი გადააგდო წინ. ოკეი, აქ ამასობაში კულიბალი მიიღო ყვითელი ბარათი სამწუხაროდ. კულიბალი მიიღო ყვითელი ბარათი და წამოვედით აქ შეტევაში. ნუ ერთი ყვითელი ბარათი არა უშავს, არა უშავს, მთავარია, მთავარია ანგარში შევინარჩუნოთ და გაყოლება არ გამოუვიდა. აქ კულიბალი ისევ კიელინი. მოდი გადავუკიდოთ კიდევ. მაგრამ აუ, არა, არა, ვერ გაიქცევა, ახლა ვერ გაიქცევა. ნუ კარგი, არა უშავს, 1-0 მაინც არის, 1-0 მაინც არის, ჩემო ძმაო. დელიხტი და ჩავგდი. არა, არა, გეხვეწები რა. ეგ არის. ოლივერ კანი ავიღოთ, მოდი ბარემ დრო გავიყვანოთ. რატომაც არა, 1-0 ვიგებთ, ჩელენჯს ვასრულებთ კი არა და შევასრულეთ უკვე და ეგ არის, ჩელენჯი შევასრულეთ. ცელებით გაგუნდა გაგვეტანა გოლი და გავიტანეთ კიდევაც 1-0. ბრავო, ბრავო. კარგად ითამაშა აქ ახლა კარლოსმა. სასტავ აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ, ზარისხელაკი გააქტიურეთ და მე კიდე გემშვიდობებით შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი-ბაი.